შეტევას პლამარიონი ჯიღაურის პასი ჩაბრაძის მიმართულებით ხომ არ არის თამაშგარემ მდგომარეობაში არა და ხვიჩა კვარაცხელია მეშვიდე გოლი ეროვნულ ლიგაში დღესაც გაიტანა ხვიჩა კვარაცხელიამ და შესანიშნავი შვიდეული შეკრა თავისი გოლებისა ეროვნულ ჩემპიონატში დაბრუნების შემდეგ შვენიერი მომენტიდან მატჩის საწყის წუთებშივე წინაურდება დინამო ბათუმი ჩაბრაძის კარგი პასი შემდეგ იქ მცირე ასხლეტაც იყო თუმცა საბოლოოდ მიუვიდა ქართული ფეხბურთის მომავალს ბურთი და მანაც შვენიურად შეასრულა ნახტომში შეძლო გატანა და დინამო ბათუმი დღევანდელ მატჩიც დააწინაურა ეს კი ის აპლოდისმენტები და ოვაციები რომელსაც ალბათ კომენტარიც არ სჭირდება აჭარაბეთ არენა რომელიც თითქმის სრულად არის გავსებული სკანდირებს ხვიჩა კვარაცხელიას გვარს ჯიღაურის ძალიან კარგი მოქმედება შვენიერი პასი რომელზეც მაისაშუმა ზუსტად ვერ იმოქმედა და შემდეგ აქ კვარაცხელიამ ერთი შეხებით ჰაერიდან შვენიერი დარტყმით მოახერხა და დააწინაურა დინამო ბათუმი დღევანდელ შეხვედრაში ჩაბრაძე ძალიან კარგად გაერკვა სიტუაციაში ფაქტობრივად არ უყურებდა პარტნიორებს ზურგით მდგომა მათი მისამართით გააკეთა ძალიან კარგი პასი და მისა კვარაცხელიას იმის შესაძლებლობა რომ მეშვიდე გოლი გაეტანა აქ გამოჩნდა კარგად რომ არ არის თამაშგარი მდგომარეობა მართალია ითხოვდნენ ამის დაფიქსირება სამგურალის ფეხბურთელები და კონკრეტულად მაისაშვილი თუმცა ასე არ იყო გამეორებაზე ყოველ შემთხვევაში ასე გამოჩნდა და ჯიღაურის ძალიან ტექნიკური და ჭკვიანური ჩანაფიქრი შემდეგ ჩაბრაძის ნახტომში ვარდნაში შესრულებული პასი და იქ